ამერიკის შეერთებული შტატებისა და უკრაინის პრეზიდენტებს შორის სატელეფონო საუბარი ხუთშაბათ საღამოს როგორც ჩანს მხარეებისთვის საკმაოდ მძიმე აღმოჩნდა. ამის შესახებ საერთაშორისო მედია უკვე მეორე დღეა აქტიურად წერს და ეს გამოჩნდა მაშინაც როდესაც უკრაინის პრეზიდენტმა ბოლო პრესკონფერენციაზე ომის გარდაუვალობაზე ცნობების გავრცელების გამო უკმაყოფილება არ დამალა. Მიერ მიმაჩნია რომ სიტუაცია ახლა იმაზე დაძაბულია ვიდრე ეს აქამდე იყო. საზღვარგარეთ ისეთი შეგრძნება აქვს რომ აქ ომია, რაც ასე არაა. ესკალაცია შესაძლებელი არის, მაგრამ არ გვჭირდება ეს პანიკა. მე ვერ ვიქნები სხვა პოლიტიკოსებივით, რომლებიც შეერთებული შტატების მადლიერნი მხოლოდ იმიტომ არიან, რომ ის შეერთებული შტატებია. თქვა პარასკევს უკრაინის პრეზიდენტმა და იქვე დაასახელა საკუთარი მოთხოვნებიც. პრევენციული ეკონომიკური სანქციები რუსეთის წინააღმდეგ და მკაფიო პასუხი დასავლეთისგან უკრაინის ნატოში გაწევრიანების საკითხზე. არ ვიცი რა იქნება შემდეგ, თუ ყველა ამბობს რომ ხვალ სრულმასშტაბიანი ომი იქნება, რატომ გვჭირდება სანქციები მოგვიანებით? შესაბამისად სანქციებზე საუბარი რა თქმა უნდა არაა ჩვენი სახელმწიფოსთვის. ეს მიუთითებს ევროკავშირის ქვეყნების მხრიდან სრულმასშტაბიანი აგრესიის შეკავებაზე, მაგრამ არ შეიძლება ეს ჩვენი სახელმწიფოს ხარჯზე გაკეთდეს. ჩვენ 15000 დაღუპული ყავს და მსოფლიოს მრავალი ქვეყანა სანქციებს შემდეგ განიხილავს. უკრაინის პრეზიდენტის ასეთი პოზიციის პარალელურად დასავლეთის რიტორიკას პანიკას უწოდებენ სხვა უკრაინელი მაღალჩინოსნებიც. მათ შორის აღმოჩნდა უკრაინის რადაში მართველი პარტიის ფრაქცია ხალხის მსახურის ხელმძღვანელი დავით არახამია. ამერიკის შეერთებული შტატები და სხვა ქვეყნები უკრაინაზე რუსეთის თავდასხმასთან დაკავშირებით თავიანთი განცხადებებით პანიკას თესავენ. კიდევ უფრო ხისტად გამოხატა საკუთარი პოზიცია უკრაინაში მყოფმა საქართველოს გენერალური პროკურორის ყოფილმა პირველმა მოადგილემ დავით საყვარელიძემ. ძალიან იმედ გაცრუებული ვარ, როდესაც ვაანალიზებ, რომ ყველა ზემოთ თქმულის შემდეგ ამერიკის შეერთებულ შტატებს სამწუხაროდ უფრო სურს უკრაინაში ომის ხილვა, ვიდრე ეს თავად პუტინს. ეს მისთვის ახლა აბსოლუტურად არაპრაგმატულია. ბაიდენის ზარი ზელენსკისთან, რომ მზად იყოს პუტინი რამდენიმე დღეში კიევს აიღებს, სასაცილოდ და საცოდავად გამოიყურება. სანამ პოლიტიკური რიტორიკა უკრაინაში დროსთან ერთად იცვლება, სამხედრო კუთხით ქვეყნის საზღვრებთან მოვლენები ისევ დრამატულად გამოიყურება და ამის აღქმა რუსული 100,000-იანი არმიისა და სამხედრო ტექნიკის მობილიზების ფონზე არც თუ ისე რთულია. პოლიტიკურ სპექტრში იქმნება შთაბეჭდილება, რომ უკრაინა ცდილობს პროცესი მაქსიმალურად დიპლომატიურ რეჟიმში გადაიყვანოს, რისი მოლოდინიც მსოფლიოში უკვე გაჩნდა სამი პარალელური პროცესის ფონზე: ნორმანდიული ოთხეულის ფორმატის ხელახალი ამოქმედება, ამერიკა-რუსეთის დიპლომატიური გზავნილების გაცვლა და გარკვეული ნიშნები რუსეთის მხრიდან, რომ მათ შესაძლოა სერიოზულად განიხილონ დიპლომატიური არხების ამოქმედება. რუსეთი მოითხოვს გავლენის სფეროს პოსტსაბჭოთა სივრცეში და მიუთითებს 97 წლის ვითარებაზე. დასავლეთი რასაც თავაზობს არის, რომ ეს ურთიერთობა გადავიდეს გრძელვადიან მოლაპარაკების რეჟიმში, რომლის პირობებშიც ისინი გაივლიან დაახლოებით იგივე ნაბიჯებს, რაც გაიარეს საბჭოთა კავშირმა და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა 70-იან და 80-იან წლებში, სანამ მიაღწევდნენ ურთიერთ მისაღებ ძალთა წონასწორობას როგორც პოლიტიკურად, ისე დიპლომატიურად, ისე სამხედრო თვალსაზრისით. იმის იმედით, რომ ამ პერიოდში რუსეთის პოზიციები შერბილდება და მოხდება რეგიონის ტრანსფორმაცია უფრო უსაფრთხო პოლიტიკური ურთიერთობისაკენ. აი ამ უზარმაზარ სურათში დღეს ამოსავალი წერტილი არის, რომ აქ არ მოხდეს აი ეს რღვევა, rupture, როგორც ამერიკელები ეძახიან, ხო? აი ეს თუ მოხდა, ამ შემთხვევაში უკვე მთელი გლობალური სურათ შეიძლება აირიოს და ჩვენ ქართველები ამ შემთხვევაში აღმოჩნდეთ ჩათრეულები ძალიან არაპროგნოზირებად და სახიფათო პროცესში. შესაბამისად, ჩვენი ამოცანა, ისე როგორც უკრაინის ამოცანა და ეს უფრო და უფრო აშკარა ხდება და ასევე დასავლეთის პოზიცია არის, რომ როგორმე პროცესი გადავიდეს მშვიდობიანი კონსტრუქციული მოლაპარაკებების რეჟიმში, როგორც დიდ მოთამაშეებს შორის და გულისხმობ ამერიკას და რუსეთს, ნატოსა და რუსეთს, ასევე უკრაინასა და რუსეთს შორის. ამ სიტუაციაში მხარეები უფრო მეტად მოწადინებული იქნებიან, რომ დიპლომატიის გზით იარონ და მე მგონი, რომ საამისო რესურსი არის. დღეს ეს 2-3 დღეა ჩვენ რუსული მხრიდან ვისმენთ, რომ გარკვეული ფორმულები, როგორც თვითონ ბოლომდე ამბობენ, არც თუ ბოლომდე დამაკმაყოფილებელი, შეიძლება მათვისაც მისაღები იყოს, რომ დიპლომატებმა წაიმუშავონ და ეს თემა იმგვარად გადაწყვიტონ, რომ არც ერთმა მხარემ დაკარგოს სახე და მეორეც ღირსეულად გავიდეს ამ კონფლიქტიდან.
როგორი უნდა იყოს უკვე მიმდინარე დიდ პოლიტიკურ ნერვების ომში საქართველოს როგორც სახელმწიფოს პოზიცია. ეს კითხვა უკრაინის კრიზისთან ერთად ქართულ პოლიტიკურ ელიტაში მორიგი სპეკულაციის საგანი გახდა. ოფიციალური თბილისი ტრადიციულად ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც მეგობარ სახელმწიფოს სამხედრო თუ პოლიტიკური კრიზისის პერიოდში სრულ მხარდაჭერას ყოველთვის უცხადებდა. ასე მოხდა 2014 წელს, მას შემდეგ რაც მოსკოვმა ხელში ჩაიგდო ყირიმის ნახევარკუნძული და დონბასისა და ლუჰანსკის ოკუპაციაც მოახერხა. და ასე იყო გასული წლის აპრილშიც, როდესაც რუსი სამხედროები წრთნების მოტივით 2014 წლის შემდეგ უკრაინის საზღვრებთან ისევ გამოჩნდნენ. 2021 წლის აპრილში საქართველოს საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის მიერ გამოქვეყნებულ ტექსტში ვკითხულობთ, რომ საქართველო აღმოსავლეთ უკრაინაში რუსეთის ფედერაციის მიერ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების მუდმივი დარღვევით ღრმად შეშფოთებულია და რომ რუსი მაღალჩინოსნების საჯარო განცხადებების საფრთხის შემცველია და ძირს უთხრის როგორც უკრაინის სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას, ასევე მის უსაფრთხოებასა და სტაბილურობას. ახლაც საქართველოს პარლამენტი უკრაინის გარშემო შექმნილი კრიზისის ფონზე მსოფლიოში ყველა ქვეყნის პარლამენტებს შორის პირველი აღმოჩნდა, რომელმაც უკრაინის მხარდამჭერი რეზოლუციის პროექტი შეიმუშავა. დღეისათვის კი უკრაინის მხარდამჭერი რეზოლუცია მხოლოდ პოლონეთის სეიმშია მიღებული. რეზოლუცია მიემართება გაცილებულ ფართო რეგიონული უსაფრთხოების საკითხებს, დასავლეთ აღმოსავლეთის ამ შემთხვევაში ურთიერთობის საკითხებს და მეორე რეზოლუცია საპარლამენტო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელსაც სიცოცხლის ხანგრძლივობა თუ შეიძლება ასე ითქვას, გამოყენების ვადა არ აქვს განსაზღვრული. შესაბამისად, 1, 5 და 10 წლის მერეც კი მას ექნება მნიშვნელოვანი პოლიტიკური წონა. ამიტომ ჩვენი პასუხისმგებლობა ქართული ოცნების იყო ის, რომ ეს დოკუმენტი ყოფილიყო გათვლილი წლებზე და არა მიმდინარე მომენტის პოლიტიკურ კონიუნქტურაზე. მიუხედავად რეზოლუციის მნიშვნელობისა, პოლიტიკურმა სპექტრმა ბოლოთვეების განმავლობაში მორიგი შანსი გაუშვა, რომ უკრაინის რეზოლუციის ტექსტზე მაინც ერთიანი სულისკვეთებით შეთანხმებულიყო. თუმცა მართველი გუნდის მიერ უკრაინის მხარდამჭერ რეზოლუციას ოპოზიცია ბოიკოტს უცხადებს. როდესაც შენ ასეთ თემაზეც კი, როგორიც არის უკრაინის მიმართ მხარდაჭერის ტექსტი, აქაც ცდილობ, რომ რაღაც პოლიტიკური ქულები ჩაიწერო და შიდა პოლიტიკური, ასე ვთქვა, სარგებლის მიღებისთვის ცდილობ, რომ ეს თემა და საერთოდ დუღილის ტემპერატურა აწიო, მე მიმაჩნია, რომ ეს არის მიუღებელი. და აქ გულზე მძიღის ცემა და იმის ჩვენება, რომ აი მე უფრო ძლიერად უჭერ მხარს უკრაინას, ვიდრე შენ, არ მიმაჩნია, რომ სწორი პოზიციაა. ოპოზიციის რიტორიკა განსაკუთრებით კი იმ ფონზე, როდესაც ცივილიზებული მსოფლიო დაძაბულობის განმუხტვას ცდილობს, გაუგებრად გამოიყურება ჯეოქეისის დამფუძნებელ ვიქტორ ყიფიანისთვისაც. რეზოლუციის გაანალიზება, მისი ძალიან ყურადღებით ჩაკითხვა წესით არ უნდა ტოვებდეს უკმაყოფილების გზნობას, თუ რა არის საქართველოს სახელმწიფოს დამოკიდებულება უკრაინის კრიზისადმი. და კიდევ ერთი შეხსენება, რაც მინდა უცბლად გავაკეთო. ისინი, ვინც მოგვიწოდებენ, რომ იმაზე მეტი გავაკეთოთ, ვიდრე საკუთრივ რეზოლუციის ტექსტი არის, მე მინდა ვკითხო, რა არის ეს მეტობა. მით უმეტეს, რომ ამის დაკვეთა დღეს არც ქართულ საზოგადოებას აქვს და არც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები არ ითხოვენ, რომ მსოფლიო წესრიგი კიდა თუ არა ჩვენ ხრებზე ვზიდოთ. ფორმულირება არის სწორი. საერთოდ განცხადებები და რეზოლუციები პოლიტიკა არ კეთდება. პოლიტიკა კეთდება კულუარულად. დღევანდელი გეოპოლიტიკური ვითარების ერთ-ერთი მთავარი ღირსი ეს არის ზუსტად. კულუარული პოლიტიკა. საქართველოს ხელისუფლებას და პოლიტელიტას მართლებს კონსოლიდირებული პოზიციის დემონსტრირება უკრაინულ საკითხში, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ რეზოლუციებში იყოს მანდამენტის ეს ყველაფერი ასახული. მართველი გუნდი გეგმავს უკრაინის მხარდამჭერ რეზოლუციას კენჭი პირველივე სესიაზე უყაროს. თუმცა დღევანდელი მოცემულობით ჩანს, რომ ოპოზიციის სრული უმრავლესობა ამ მნიშვნელოვან საკითხზეც აუტსაიდერის როლში ყოფნას ამჯობინებს. პარალელურად კი, როგორც დასავლური ქვეყნების ლიდერებმა დაანონსეს, მომდევნო კვირისთვის დიპლომატიური მცდელობებით უკრაინაში ვითარების განმუხტვა შეეცდებიან.